Bunda şey ekmiş, Rumi sistemiyle de bunda halk iş. Bunda kontrol edebilir. Da bunda o sapko, samuşavu var gibi. Sapko bunda halk edebiliriz. Çağatlar Rumi sistemiyle. Rumi sistemiyle biz binlerdesinde a kontrolü siz hamsak edebilirim. Da bir ürün şey amuşavuz halk iş. Tavruban da Helisukluban tavisi როლი უნდა ითამაშოს შრომის კანონმდებლობის კუთხით და უნდა დახვეწოს კანონმდებლობა, რათა საკუთარი მოქალაქე დაიცვას. Თქვენ შემსრეხართ 301 ადამიანი დაიღუპა თურქეთში, ზუსტად იგივენაირი, იგივე ტიპის შახტებია, შახტა გახლავთ მომეტებული საფრთხის მატარებელი საწარმო და განსაკუთრებით მაღარველებისთვის საჭიროა ძალიან მყარი სამართლებრივი გარანტია. Შრომის ინსპექცია იდეაში არის სამსახური, რომელიც ყოველდღიურობაში გააკონტროლებს საწარმოებში როგორც ტექნიკური ხასიათის მდგომარეობას, ასევე შრომით ურთიერთობებში სამართლებრივი კონტექსტის საკითხებს, რამდენად სრულდება, რამდენად არღვევს დამსაქმებელი და ასე შემდეგ. ეხლა თა მართალია, ხო, ეს არ უნდა იქცეს კორუფციის წყაროდ, არ უნდა იყოს შრომის ინსპექცია ის, რაც იყო ადრე, მაგრამ ჩვენ ვახსოვს, რომ პოლიციაც იყო კორუმპირებული ორგანო, თუმცა მოხდა მისი რეფორმირება, ასე რომ თუ პოლიტიკური ნება იარსებებს ამისი, ეს აუცილებელია, შრომის ინსპექცია იქნება ნორმალური სტრუქტურა. შემოვიდა 5 პაციენტი, 4 მოტალტა რეანიმაციის განყოფილებაში, ერთი ქირურგიულ განყოფილებაში, აღინიშნება მეორე მესამე ხარისხის დამწვრობა სხეულის, სასვლელ გზების თერმოიზოლაციური დაზიანება. Შემოვიდნენ შოკურ მდგომარეობაში, ამ ეტაპისთვის შოკიდან გამოვიდნენ ინტენსიურ თერაპიის ფონზე. დამწვრობითი დაავადებისთვის პირველი ორი კვირა, როგორც წესი, უმწვავესი პერიოდია. დედოვით პროგნოზ ვერ გავაკეთებ. ამ ყოველ შემთხვევაში ახლა პრინციპში მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე დღეისათვის ითვლება სტაბილურად.